Telekompania თანამგზავრის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება მიაჩი კომჭედლიშვილი ვარ. Გამარჯობა. Როგორც ცნობილია, საქართველომ უკრაინისა და მოლდოვისგან განსხვავებით ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო. Სტატუსის მოსაპოვებლად კი 12 პუნქტისგან შემდგარი ვალდებულება იყო, რომლის შესრულების შეფასებასაც ევროკომისია მომავალი წლის შემოდგომით შეუდგება. Ახალი ამბების გადამღები ჯგუფი დაინტერესდა თუ რას ფიქრობენ თელავში მოქალაქეები საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხთან დაკავშირებით. Გამოკითხულთა აბსოლუტური უმეტესობა ამბობს, რომ ხელისუფლებამ ყველა ის ნაბიჯი უნდა გადადგას, რაც ამ პროცესს დააჩქარებს და ქვეყანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს მიიღებს. Უფრო თავისუფლება, უფრო დემოკრატია, უფრო აი კარგი ცხოვრება გვექნება. Ადამიანის უფლებები უფრო დაცული იქნება. Ну, ведь ძალიან ბევრი კარგი რამე იქნება. ქვეყნის განვითარებისთვის არის ეს აუცილებელი პირობა. Ქვეყანა უნდა ისჩეს მხარე ან დასავლეთი ან ჩრდილოეთი და მე ვირჩევ დასავლეთს. რა თქმა უნდა, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში ფაქტიურად ალბათ 30 წელია რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მაგასელოდება ხალხი და მთავრობამ რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის რომ სტატუსი მივიღოთ. Ამაში არ არსებობს ორი აზრი, თუ გინდა რომ ვიცხოვროთ როგორც ქვეყანა, რასაც ქვია და არ იყოს აი ასეთი მათხოვრები აი აქ მოსხედა. კი, ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მივიღოთ სტატუსი ევროკავშირში გაწევრიანებაზე, იმიტომ რომ პერსპექტივა მომავალი თაობისთვის ძალიან დიდი პერსპექტივა იქნება. ნიეს დიდი პლუსი იქნება საქართველოს. არ იქნება ეს ცუდი. რაც ახლა ვიქნებით საერთაშორისო საზოგადოებასთან, უფრო კაია მე მგონი. Ახლა ეთერში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის მიერ პროექტის დასავლური ინტეგრაციის შესახებ ინფორმირებულობისა და ჩართულობის გაზრდა საქართველოს რეგიონებში ამ ფარგლებში მომზადებულ ორ რეპორტაჟს გთავაზობთ. Ethnikuri umtsiresobebit dasakhlevoli regionebis studentebistvis morigi kulturul sagarmanatlevlo viziti gaimarta. NATO-sa da Evrokavshiris shesakheb sainformatsio tsentrma ethnikuri umtsiresobebit mcidrot dasakhlevoli kvemo kartlis, Samskhe-Javakhetisa da Kakhetis regionis studentebistvis Tbilisi morigi kulturul sagarmanatlevlo viziti gamarta. Ორდღიანი კულტურულ საგანმანათლებლო ტურის ფარგლებში სტუდენტებმა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებზე მიიღეს ინფორმაცია. Კულტურულ საგანმანათლებლო ვიზიტის ფარგლებში მონაწილეებს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესსა და სამომავლო პერსპექტივებზე. ევროკავშირის საქართველოს ერთობლივ პროექტებსა და კანდიდატის სტატუსის მისაღებად გადასადგმელ სამომავლო ნაბიჯებზე საგარეო საქმეთა სამინისტროს ევროკავშირის დახმარების კოორდინაციის და სექტორული ინტეგრაციის დეპარტამენტის დირექტორი დავით ბუჯიაშვილი ესაუბრა. Ტურის ფარგლებში მონაწილეებმა ასევე მიიღეს ინფორმაცია დეზინფორმაციასთან ბრძოლის პროცესში მედია წიგნიერების მნიშვნელობაზე. Ტურები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროექტის საზოგადოების ინფორმირებულობისა და მედეგობის გაზრდა ფარგლებში იმართება. Ბედნიერი ვარ აქ დღეს, იმიტომ რომ ევროპული ნატო ცენტრი არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოში, იმიტომ რომ ქართულ ხალხს უნდა ევროპული მომავალი. Და ეს ნიშნავს რომ კარგი თანამშრომლობა Европа და ნატო. Და ამ ცენტრი არის ძალიან კარგი გზა, უფრო კარგი გაცნობა, რა ნიშნავს ნატო, რა ნიშნავს ევროპა საქართველოში და არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და მერკის ალჩო, ჩვენ ვაჰარს უჩერთ ეს ცენტრი, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი როლი თამაშობს აქ საქართველოში. სამოქალაქო თანასწორობის და ინტეგრაციის სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთი სამიზნე გახლავთ ახალგაზრდები, დღეს ჩატარდა შეხვედრა ეთნიკური უმცირესობების მჭიდროდ დასახლებული რეგიონის წარმომადგენელ ახალგაზრდებთან და 1+4 სტუდენტებთან, რომლის ფარგლებშიც ჩვენ კიდევ ერთხელ მივაწოდეთ ინფორმაცია ახალგაზრდებს სახელმწიფო პოლიტიკის მიზნებისა და ამოცანების შესახებ, ასევე ვისაუბრეთ იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რომელიც მნიშვნელოვანია თითოეული ახალგაზრდის სრულფასოვანი
რეალიზებისთვის ჩვენი ქვეყნის სოციალურ, პოლიტიკურ, კულტურულ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა აქცენტირებული იყო ჩვენი ქვეყნის, საქართველოს, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობა ქვეყნის სტაბილური დემოკრატიული განვითარებისთვის. ახალგაზრდების მხრიდან იყო დასმული ძალიან ბევრი შეკითხვა, რომლითაც ჩვენ საშუალება გვქონდა მიგვეცა მათთვის სრული დეტალური პასუხები და მათ შექმნოდათ წარმოდგენა, რა პოლიტიკური პრიორიტეტები და მიზნები აქვს ჩვენს ქვეყანას, რა შედეგები შეიძლება მივიღოთ და თითოეული მათგანისთვის როგორ აისახება სახელმწიფო პოლიტიკა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატთან პარტნიორობითა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დაფინანსებით ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებული ქვემო ქართლის, სამცხე-ჯავახეთისა და კახეთის რეგიონის სტუდენტები თბილისში კულტურულ საგანმანათლებლო ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართა პარლამენტსა და ნატოს სამეკავშირეო ოფისში. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გიორგი ხელაშვილთან შეხვედრისას ქვეყნის საგარეო პოლიტიკასა და უსაფრთხოების გამოწვევებზე, საქართველოსთვის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობაზე და ევროკომისიის 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების პროცესზე ისაუბრეს. ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელის მოადგილემ პარით პიკერმა კი სტუდენტებს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობა, ნატო-საქართველოს თანამშრომლობის დინამიკა და სამომავლო პერსპექტივები გააცნო. გარდა ამისა, ყურადღება გამახვილდა ნატო-საქართველოს შორის მრავალწლიან პარტნიორობასა და ინტეგრაციის ინსტრუმენტებზე. აღსანიშნავია, რომ პროექტის ფარგლებში ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებული რეგიონებიდან ჯამში 120-ზე მეტი ახალგაზრდა და პედაგოგი გადამზადდა. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების ინფორმირება საინფორმაციო ცენტრის ნატოსა და ევროკავშირის შესახებ ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. შესაბამისად, წლის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობებს და პროექტებს ახორციელებს ცენტრი. ყავს მოწვეული ეთნიკური უმცირესობების რეგიონიდან 30-მდე ახალგაზრდა, რომლებსაც ორი დღის განმავლობაში ჩაუტარდებათ ლექციები ნატოსა და ევროკავშირის ინსტიტუტების საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესების და თანამდებობის სიკეთეების შესახებ. როგორი არასამთავრობო ორგანიზაციების ყოველდღიურობა კახეთში, რა გამოწვევებია მათ წინაშე და ძირითადად რა მიმართულებებზე მუშაობენ ისინი? ამ და მსგავს კითხვებზე პასუხს გადაცემის სტუმრისგან მივიღებთ პირდაპირ ეთერში მედია ცენტრ კახეთის და კახეთის რეგიონული ჰაბის ხელმძღვანელი მაია მამულაშვილი. გვერთვება, მოგესალმებით მაია. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი თავად მედია ცენტრის შესახებ, რეგიონული ჰაბის შესახებ. ეს ორგანიზაცია ხო ერთგვარი კვანძია, ხო, კახეთში მოქმედი არასამთავრობო სექტორის. რა საქმიანობა შედის ამ კვანძის შეკრაში? უფრო მეტი ინფორმაცია გითხარით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ კახეთის რეგიონული ჰაბი თითქმის უკვე მე-7 წელია, რაც არსებობს კახეთის რეგიონში და ძალიან აქტიურად მუშაობს სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან. რეგიონული ჰაბი გახლავთ პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ერთ-ერთი კომპონენტი, რომელსაც მხარს უჭერს ევროკავშირი და ის ხორციელდება იმისათვის, რომ ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში, კახეთის რეგიონის სამოქალაქო სექტორს დაუჭირავს მხარი. განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერების მიმართულებით. გვაქვს როგორც სატრენინგო კომპონენტები, ასევე საინფორმაციო შეხვედრები. მუდმივ ინფორმირებას ვახდენთ სამოქალაქო ორგანიზაციების, აქტივისტების, მოხალისეების, რომლებთან ერთადაც აქტიურად მუშაობთ და ვაწვდით სხვადასხვა სახის სერვისებს. კეთილი. მაია, ძირითადად რა გამოწვევებია არასამთავრობო სექტორში კახეთში? მე მესმის, რომ მცირე და მსხვილ ორგანიზაციებს შეიძლება სულ სხვადასხვა გამოწვევები ჰქონდეთ, მაგრამ მაინც, ასე ვთქვათ, რეზუმე რო გაუკეთოთ, დაახლოებით მაინც ვისაუბროთ
გასული წლის დასაწყისში 2021 წელს შეხოთაშორის ჩატარდა კახეთის რეგიონული ჰაბის მიერ ამ შემთხვევაში კონრად ადენაუერის და ევროკავშირის დაფინანსებით სპეციალური კვლევა უშუალოდ კახეთის სამოქალაქო ორგანიზაციების ძირითადი საჭიროებების კვლევა რომელსაც ორგანიზება გაუწია კვლევისა და განვითარების ფონდმა და თამარ ზურაბიშვილმა და აი ამ კვლევების შედეგად გამოვლინდა რომ არსებითი და მთავარი პრობლემა კახეთის სამოქალაქო ორგანიზაციების არის როგორც ორგანიზაციული განვითარების მიმართულებით ასევე დაფინანსების სიმწირის მიმართულებით უშუალოდ სამოქალაქო ორგანიზაციებს საკმაოდ ესე იგი ბევრი გამოწვევა აქვს და არა მხოლოდ ერთ-ერთი ეს არის ის რომ ინსტიტუციური მდგრადობისთვის მათ არა აქვთ ესე ვთქვათ მუდმი მოქმედი დაფინანსება რაც ერთი მხრივ არის პრობლემა მეორე მხრივ გამოწვევად შეიძლება ჩავთვალოთ ის რომ სამოქალაქო ორგანიზაციებს არ არის ვთქვათ იგივე ბევრი თანამშრომელი ზუსტად ამ პრობლემიდან გამომდინარე რაც ახლა ვთქვი რაც შესაბამისად პრობლემას უქმნის იმ თვალსაზრისით რომ მათი მიზნები და სტრატეგიები რაც დაგეგმილი არის საჭიროებს მუდმივად მოქალაქეებთან წვდომას კომუნიკაციას და ამაში მათ გარკვეული წვეტა აქვთ მინდა გითხრათ რომ თვითონ როდესაც ასე ვთქვათ პოზიციონირება გავაკეთეთ სამოქალაქო ორგანიზაციების აღმოჩნდა რომ ყველაზე მეტი სამოქალაქო ორგანიზაცია მათ შორის სოციალური საწარმოები სოციალური სერვის პროვაიდერები მოქმედებენ ახმეტის მუნიციპალიტეტში შემდეგ მოდის თელავის მუნიციპალიტეტი და შემდეგ მოდის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი აი სამი მუნიციპალიტეტი ყველაზე უფრო მეტად ასე ვთქვათ აქტიურია სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების თვალსაზრისით და ალბათ გასაგები არის რატომ? იმიტომ რომ თელავი გახლავთ რეგიონული ცენტრი და ასე თუ ისე თავმოყრილია ის ძირითადი ორგანიზაციები, რომლებიცაც თქვათ ზოგიერთი ორგანიზაცია, რომლებიც ცენტრალურ დონეზე მოქმედებენ და აქვთ გარკვეული ფილიალები. ადგილობრივი წარმომადგენლობას გულისხმობთ. ადგილობრივი წარმომადგენლობა, თუმცა რასაკვირველია, არიან ორგანიზაციების, რომლებიც არიან ადგილობრივ ინიციატივაზე დაფუძნებული და ასე თქვათ ლიდერობას უწევენ თავიანთ პროგრამებს. რაც შეეხება ახმეტის მუნიციპალიტეტს, როგორც გითხარით, ყველაზე მეტი ორგანიზაცია იქ არის ფუნქციური. ერთ-ერთი მიზეზი სწორედ გახლავთ ის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურად და აქტიურად უჭერენ მხარს პანკესის რეგიონს, სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას ამ რეგიონში და შესაბამისად ეს აისახა კიდეც აი ამ მაჩვენებლებზე. უშუალოდ დაახლოებით 4 თუ 5 სოციალური საწარმო მუშაობს ამ რეგიონში, ასევე არის დიდი ორგანიზაციების წარმომადგენლობები, როგორიც გახლავთ ასევე ლაგი, ანუ ეს არის ასე ვთქვათ განვითარების დიახ, ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, რომელიც მუშაობს უშუალოდ რეგიონული განვითარების მიმართულებით. აი ეს ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ასევე წარმოდგენილი გახლავთ ლაგოდეხში და დედოფლის წყაროში. და რაც შესაბამისად ძალიან ააქტიურებს ადგილობრივ საზოგადოებას და აძლევს ძალიან კარგ რესურს იმისათვის რომ მიიღონ დაფინანსებაც, შესაბამისად უფრო მეტი სერვისები გაუწიონ მოსახლეობას და ის პროექტები განახორციელონ ადგილობრივ ხელისუფლებასთან თანამშრომლობით, რომელიც არის მთლიანად რეგიონის და ამ შემთხვევაში კონკრეტული მუნიციპალიტეტის საჭიროებაში, სტრატეგიის ნაწილი და იმუშაონ და ითანამშრომლონ უკეთესი ხვალინდელი დღისთვის. და ამ საკითხს ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით მაია ჩვენ ხშირად გვესმის ძირითადად მსხვილი საერთაშორისო ორგანიზაციების რომლებიც საქართველოში ფუნქციონირებს მათი ასე ვთქვათ მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით რომ გახშირდა ასე ვთქვათ თავდასხმების ტენდენცია არასამთავრობო ორგანიზაციებზე თუ იგრძნობა მსგავსი ტიპის მიდგომები აქ ადგილზე თუნდაც კახეთში მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ სამოქალაქო ორგანიზაციების გახლავთ ის რომ ამ იმის მიუხედავად რომ სამოქალაქო ორგანიზაციები არიღებენ დაფინანსებას ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტისგან თუმცა იგივე ევროპის ქვეყნებში სხვანაირად გახლავთ და ისინი პირდაპირ არიან ასე ვთქვათ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებაზე ორიენტირებული და ეს სულაც არ უშლის ხელს რომ იყვნენ არასამთავრობო და ამ შემთხვევაში სამოქალაქო ორგანიზაციები და გაციონ სხვადასხვა სერვისები. ხშირად კრიტიკულებიც
ორიენტირებული ვართ ადგილობრივი საზოგადოების განვითარებაზე, გაძლიერებაზე და არა მხოლოდ რაღაცის ოპონირებაზე. ეს არ არის სამოქალაქო სექტორის მთავარი ფუნქცია. თუმცა თქვენს კითხვაზე პასუხად მინდა ნამდვილად დაგეთანხმოთ და გითხრათ, რომ ეს ნამდვილად არის გამოწვევა, იმიტომ რომ თქვათ იგივე ის სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების თუ სხვადასხვა არ ვიცი დაინტერესებული პირების, რომელსაც აქვს გარკვეული ტიპის, არ ვიცი, მიზნები, რომ გაუწიონ გარკვეული ასე ვთქვათ დისკრედიტაცია სხვადასხვა ტიპის ინიციატივებს, მე ვფიქრობ, რომ ეს მთლიანად არის მთელი ქვეყნის გამოწვევა. მიუხედავად იმისა, რომ კახეთის რეგიონში ნამდვილად და გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ სამოქალაქო ორგანიზაციები ძალიან აქტიურად უთანამშრომლობთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან და ამის კარგი მაგალითებიც არსებობს. კეთილი, ზუსტად ამას ეხება, მაია, ზუსტად ამას ეხება ჩემი შეკითხვაც შემდგომი. ჩვენ ვისაუბრეთ გამოწვევებზე, იმ ვითარებაზე, რაც დღეს არის, თუმცა არსებობს მიღწევებიც, ხო? აი, რამდენიმე მაგალითი რომ გვითხრათ, კახეთში, თუნდაც თელავში, პარტნიორობის თანამშრომლობის კარგი მაგალითები რამდენად არსებობს, რაც ასე ვთქვათ შეიძლება ჩაითვალოს როგორც მიღწევა. თქვენ რეგიონის მასშტაბით ასე ვთქვათ ინფორმაციას აგროვებთ, ხო? მთელი წლის განმავლობაში რა მოხდა არასამთავრობო და თუნდაც სამთავრობო სექტორში შორის თანამშრომლობის კუთხით. როგორია ამ შემთხვევაში ვითარება თანამშრომლობის? არჩილ, პირველ რიგში შევთანხმდეთ, რომ მოიხსენიოთ სიტყვა სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანო. სამოქალაქო საზოგადოება, კეთილი. დიახ, მინდა გითხრათ, რომ თქვენ გულისხმობთ ალბათ ზოგადად საზოგადოებრივად აქტუალურ შედეგებს თუ ამ შემთხვევაში თვითმმართველობასთან თანამშრომლობას? ორგანიზაციებისა და თუნდაც თვითმმართველობის, ეს ცენტრალური ხელისუფლება იქნება ადგილობრივი თვითმმართველობა თუ ანუ ნებისმიერი თუნდაც სხვადასხვა ერთმანეთისგან თითქოს შორს მდგომი ორგანიზაცია დავარქვათ, სამოქალაქო იქნება თუ სამთავრობო, მათი პარტნიორობით შექმნილ რაღაც ცა კონკრეტულ პროდუქტზე მოსაუბარი. საფუძველშივე მინდა ვთქვა, რომ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები და თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, სტრუქტურები, რომელიც წარმოადგენს საყრდენს, ხო, რეგიონული განვითარებისთვის, იმიტომ რომ ამ სტრუქტურების გარეშე ფაქტობრივად რეგიონში ვერ მოხდება განვითარება. იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ ევროპული გზისკენ და გვინდა რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, შევძლოთ, რომ მოხდეს საზოგადოების ინტეგრაცია, ჩაერთოს საზოგადოება, გადაწყვიტოს საზოგადოება, იგივე თვითმმართველობის წინ არსებული საკითხები, საბიუჯეტო საკითხები, რაღაცა მოქალაქეობრივი ინიციატივები. ამის კარგი მაგალითები ნამდვილად არის, რასაკვირველია, თუმცა პირდაპირ სანამ ამ კარგ მაგალითებს დაგისახელებთ, მინდა თქვა, რომ აი ეს გამოწვევები, რომლის წინაშე სამოქალაქო ორგანიზაციები დგენან, იგივე გამოწვევის წინაშე შეიძლება იდგნენ ადგილობრივი თვითმმართველობებიც. ამიტომ ერთობლივი კოოპერაცია და თანამშრომლობა, თუნდაც ის, რომ სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციას შეუძლია ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელთა გადამზადების, კვალიფიკაციის ამაღლების, მათი თქვა შესაძლებლობების გაძლიერების მიმართულებით მუშაობა, ეს უკვე ძალიან კარგი შედეგია. შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ორგანიზაციის, აი უშუალოდ ჩვენი ორგანიზაციის ორგანიზაციასთან თანამშრომლობით, ჯერ კიდევ 2019 წელს ერთობლივად მომზადდა სოციალური პროგრამების სტრატეგია და პოლიტიკის დოკუმენტი ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად, როგორიც არის თელავის, ყვარლისა და გურჯაანის მუნიციპალიტეტები. ასევე მინდა გითხრათ ის კარგი მაგალითი, როგორიც იყო თვითმმართველობებთან მიმართება შეუშუალოდ თვითშეფასების ინსტრუმენტი, რომელიც CTC-ს, ეს არის ორგანიზაცია ტრენინგებისა და კონსულტაციების ცენტრი და ჩვენი ორგანიზაციის პარტნიორობით განხორციელდა და ყველა მუნიციპალიტეტს აქვს ეს თვითშეფასების დოკუმენტი და გარკვეულწილად სოციალური სერვისების გაუმჯობესების მიმართულებით ძალიან კარგი შედეგები ასე ნაბიჯები გადაიდგა. მარტო ჩვენ ორგანიზაციაზე რომ არ ვისაუბრო, მინდა თქვა ის საუკეთესო მაგალითები, რომელიც ჩვენს გვაქვს, თუნდაც ახალსოფლის ახალგაზრდული ცენტრისა და ყვარლის მუნიციპალიტეტის თანამშრომლობის. ძალიან კარგი მაგალითები რეგიონული განვითარების ცენტრისა და თვითმმართველობის განვითარების. ასევე სოციალური ქოლგის, ინტერესებზე დაფუძნებული ორგანიზაციების, ასევე ქალბატონ ნინო პაატაშვილის ორგანიზაციის, რომელმაც მოიპოვა პირველმა, ასე ვთქვათ, კახეთის რეგიონში ადგილობრივი თვითმმართველობის სერვის კონტრაქტი და ის ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ახორციელებენ ჩვენი მომავალი თაობის უკეთესი აზრის თვალსაზრისით.
მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანია ის ინიციატივები, რომელიც მოქალაქეებს სამოქალაქო ორგანიზაციებთან ერთად თანამშრომლობით. მოქალაქეებმა შესთავაზეს თვითმმართველობას და გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა. მაგალითად, რამდენიმე უბანში მოხდა, ასე ვთქვათ, გარკვეული გზის მოწესრიგება, საგზაო ნიშნების, პანდუსების განთავსება, იმიტომ რომ ბევრ ადგილას არ იყო. და სხვადასხვა მაგალითები არსებობს, იგივე ახალგაზრდების მონაწილეობით, აი არ შეიძლება არ თქვა, რომ იგივე თელავის ახალგაზრდული საბჭო, რომელიც ახლა დაფუძნებული, თითქოს მაია აშკარად გეტყობათ, რომ ჟურნალისტთან მაქვს საქმე, თითქოს წინას არ გძნობთ ჩემ შემდეგ შეკითხვას. სამომავლო გეგმებზე მინდა ისაუბროთ და მათ შორის ასევე მაინტერესებდა ვითარება ახალგაზრდულ საბჭოსთან დაკავშირებით. რა გეგმები აქვს კახეთის რეგიონულ კვანძს? არ მიყვარს სიტყვა ჰაბის გამოყენება, ქართულად მირჩევია გამოვიყენო ეს სიტყვა, და ზოგადად ორგანიზაციას, და ასევე ცალკე გამოყოთ ამ შემთხვევაში ახალგაზრდული საბჭო, იმიტომ რომ ეს ბევრი მე მოქალაქეთა, ბევრი მოქალაქის აზრი მომისმენია, რომელიც სულ სხვანაირად უყურებს ახალგაზრდობის საკითხებს ზოგადად და თვლის, რომ ეს მნიშვნელოვანია. და მათაც რომ უპასუხოთ, რას გეგმავთ ახალგაზრდულ საბჭოსთან დაკავშირებით? და ახმაშნაი ბოლო კითხვიდან დავიწყოთ, უშუალოდ ახალგაზრდულ საბჭოსთან მიმართებაში. ჩვენი ორგანიზაცია კახეთის რეგიონული ჰაბი და მედია ცენტრი კახეთი ერთგვარ კოორდინაციას უწევს თელავის ახალგაზრდული საბჭოს მუშაობას. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არ ვიღებთ გადაწყვეტილებას, ჩვენ მხოლოდ ესე იგი ტექნიკური და ორგანიზაციული საკითხები გვევალება და უშუალოდ ახალგაზრდები დამოუკიდებლად თვითონ მართავენ ამ საბჭოს სხვადასხვა ტიპის შეხვედრებს, თვითმმართველობასთან თანამშრომლობის გარკვეული ტიპის ინიციატივები არის და იმედი მაქვს, რომ ეს ინიციატივები უკეთესად აისახება 2023 წელს, იმიტომ რომ 2022-ში ერთგვარი მოთელვითი სამუშაოები იყო. და მე ვიცი, რომ იგივე ახალგაზრდული საბჭოს ინიციატივით ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს ჩაეყარა საფუძველი და თუ გექნება სურვილი, თვითონ საბჭოს წარმომადგენლები, მისი თავმჯდომარე მარიამ ოქროცვარიძე უფრო დეტალურად ისაუბრებს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, უშუალოდ სამოქალაქო ორგანიზაციები, რასაკურველია, ხედავთ ჩვენი რეგიონის განვითარებას ისეთნაირად, რომ ჩვენ უნდა შევიტანოთ ძალიან დიდი წვლილი. პირველ რიგში იმაში, რომ ვთქვათ, იგივე ადგილობრივი თვითმმართველობასთან თანამშრომლობით ვიყოთ ჩართული მათი საქმიანობის უკეთესი განხორციელებისთვის. და ჩვენი დიდი ბოდიში მაია ჩვენი საუბრისთვის განკუთვნილ დრო იწურება, ამიტომ მთლიანად ჰაბის სამომავლო, კვანძის სამომავლო გეგმებზეც რამდენიმე სიტყვა რომ გითხრათ, სანამ დაგემშვიდობებით. კი ბატონო, რაც შეეხება კახეთის რეგიონულ ჰაბს, ესე იგი 2023 წლისთვის ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას მოხალისეობის სამოქალაქო ინიციატივების მხარდაჭერაზე, გავაგრძელებთ თანამშრომლობას სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების შესაძლებლობების გაძლიერების მიმართულებით, როგორიც გახლავთ იგივე ტრენინგები, სხვადასხვა ტიპის საგრანტო ინიციატივების ინფორმირება, იმიტომ რომ ჩვენ ვახდეთ მათ ინფორმირებას და შემდეგ თვითონ იღებენ სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობას, რასაკურველია ახალგაზრდებთან მუშაობას და ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც ჩვენ დავიწყეთ გასულ წელს, ეს გახლავთ ადგილობრივ დონეზე მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა ტიპის ინიციატივების მხარდაჭერა, მათი გაძლიერება და მათი ინტეგრაციის ხელშეწყობა, როგორც ადგილობრივ თემში, ისევე რეგიონულ დონეზე. კეთილი. უღრმესი მადლობა მაია გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით სამწუხაროდ. დიდი მადლობა თქვენც ასევე და მადლობას ვუხდი პირველ რიგში ევროკავშირს, რომელიც მხარს უჭერს სამოქალაქო ინიციატივებს და გვაძლევს შესაძლებლობას განვითარებისთვის. კეთილი. უღრმესი მადლობა, ნახვამდის. დაგემშვიდობებით. მე კი მაყურებელს შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში მედია ცენტრ კახეთის ხემძღვანელი, ასევე კახეთის რეგიონული ჰაბის ხემძღვანელი მაია მამულაშვილი გვერდებოდა. საქართველოში ევროკავშირის მიერ ინიცირებული და დაფინანსებული რამდენიმე პროგრამა მოქმედებს, მათ შორის საპილოტე რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში ქალაქ თელავში 20-მდე ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. ჩვენ მოქალაქეებს ვკითხეთ, თუ რა ინფორმაციას ფლობენ ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე სახელმწიფო თუ რეგიონული პროგრამების შესახებ. რესპონდენტების პასუხები არაერთგვაროვანია, ჩვენ მიერ გამოკითხულთა ნაწილს უჭირს კონკრეტული პროგრამის დასახელება, ახალგაზრდების ნაწილმა კი, რომელთა შორის სტუდენტებიც იყვნენ, ძირითადად სტუდენტური გაცვლითი პროგრამები დაასახელეს.
ტექ კლუბების ქსელი ჩამოყალიბდა ევროკავშირის დახმარებით და თანადგომით, ასევე ილიაუნის დახმარებით. არ არის ალბათ ისეთი, არ არის ზოგადად ინფორმაცია გავრცელებული ყველა საქართველოს მასშტაბით რა, ანუ არც სოფლებში, არც ქალაქებში, რომ ყველა მიცოდეს. ჩემი აზრით ალბათ მაგიტომ არ ვიცი. მით ნამდვილად ვიცი, რომ ბევრია ხორცელი. აი ამ წუთას ნამდვილად მიჭირს კონკრეტული პროგრამის გახსენება. ძირითადად გაცვლითი პროგრამები ვიცი, ამ უნივერსიტეტსაც აქვს გაცვლითი პროგრამები, სხვადასხვა ქვეყნებში გადიან. კონკრეტულად კი მე ვფიქრობდი, რომ აგრონომიის სფეროთი შეიძლება და გასვლა. ბევრი არა, თუმცა განათლებასთან დაკავშირებით ვიცი, რომ ერასმუს პლუსი ასეთი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ორგანიზაცია არის, რომელიც გაცვლის პროგრამებს აფინანსებს და კიდევ გამიგია, რომ აგრარული მიმართულებებითაც აქვს რაღაც ორგანიზაციები. ესე კონკრეტულად სახელები არ ვიცი, ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ არ არის ჩემი ინტერესის სფერო ეს ორგანიზაციები და ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ასე ვთქვათ ორგანიზაციები, თუმცა რაღაც საერთოდ ჩამოთვალე ესენი გამიგია. გადაცემის დასასრულს ეთერში ჟურნალისტ ნინო პაატაშვილთან ჩაწერილ მცირე ინტერვიუს გთავაზობთ. უკვე წლებია, რაც საქართველო და ევროკავშირი თანამშრომლობენ წარმატებით და ევროკავშირის დახმარებით საქართველომ განახორციელა უამრავი პროექტი და რეფორმა, რომელიც ხელს უწყობს როგორც ქვეყნის განვითარებას, ასევე რეგიონების განვითარებას. ევროკავშირთან ურთიერთობა მოიცავს და გულისხმობს ხარისხიან, ხელმისაწვდომ და ეფექტურ განათლებას, ასევე ვაჭრობის სფეროს წარმატებით განხორციელებას. გარდა ამისა, ევროკავშირთან თანამშრომლობა მოიცავს ისეთ სიკეთებს, როგორიც არის პროგრამებში და პროექტებში მონაწილეობა არამხოლოდ ცენტრალურ დონეზე, არამედ ეს შესაძლებლობა ეძლევა რეგიონში მაცხოვრებელ ადამიანებს. ჩვენთვის პირადად, როგორც ჟურნალისტისთვის, ის შესაძლებლობები, რასაც გვთავაზობს ევროკავშირი მის მიერ განხორციელებული, გამოცხადებული პროექტებით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ემსახურება ადამიანების ინფორმირებულობის გაზრდას, თუ რატომ გვინდა ევროკავშირთან ინტეგრაცია. და რეალურად მართლაც რატომ გვინდა ხომ ევროკავშირთან ინტეგრაცია? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ღირებულებით ერთობაზე, რომ საქართველოს და ევროპას აერთიანებთ ღირებულებები. და რა არის ეს ღირებულებები, ხომ? პირველ რიგში ეს მოიცავს საჯარო სამსახურების გამჭვირვალობას, ანგარიშვალდებულებას ხელისუფლებასა და მოქალაქეებს შორის, ასევე კანონის უზენაესობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი ევროპული განათლების მიღება, რაც თავისთავად გულისხმობს ევროკავშირთან ურთიერთობის პროცესები. შესაბამისად, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული პროცესები და არამხოლოდ ჩვენთვის, რადგან ევროკავშირი არ გულისხმობს იმას, რომ აი ეს სიკეთეები და ის პროექტები და პროგრამები, რომლებსაც იგი ახორციელებს, მხოლოდ ხელმისაწვდომია რომელიმე კონკრეტული ადამიანისთვის, ან დაწესებულებისთვის, ან ორგანიზაციისთვის, არა. ამ სარგებლობა, ამ სიკეთეების სარგებლობა შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, რომელიც მუდმივად ადევნებს თვალყურს მიმდინარე პროცესებს, ადევნებს თვალყურს იმ პროექტებს და პროგრამებს, რომელსაც გვთავაზობს ევროკავშირი და აქტიურად თანამშრომლობს მედიასთან, არასამთავრობო სექტორთან და სამოქალაქო საზოგადოების სხვა წევრებთან. ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.